ეთნიკური და რელიგიური ჯგუფები პოლიტიკურ პარტიებს ძირითადად ხედავთ წინა საარჩევნო პერიოდში. შესაბამისად, მათი მუშაობა ზოგადად რეგიონებში და მათ შორის ეთნიკურ და რელიგიურ ჯგუფებთან არის ფრაგმენტული და ვერ ასახავს იმ რეალურ საჭიროებებსა და გამოწვევებს, რაც აქვთ ადგილზე მცხოვრებ მოსახლეობას. ქართულმა ოცნებამ საარჩევნო კამპანიის ფარგლებში მაღალმთიან აჭარაში მოსახლეობასთან შეხვედრები გამართა. აჭარის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე ქედაში, შუახევსა და ხულოში იმყოფებოდა. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ქვეყანაში პირველ რიგში მშვიდობა. მშვიდობა, რომელიც არის დღეს თანამედროვე სამყაროში, განსაკუთრებით ჩვენ ძალიან რთულ კონფლიქტურ რეგიონში ყველას დიდი მონაპოვარი. მაგალითად, როდესაც ეთნიკური და რელიგიური ჯგუფების წარმომადგენლები ხვდებით სხვადასხვა პოლიტიკურ ჯგუფებს, მათ ენაში და რიტორიკაში ჩნდება სიტყვები და ტერმინები, რომელიც უფრო მეტად აღვივებს სხვადასხვა ჯგუფ შორის გაუცხოებას და ნეგატიურ დამოკიდებულებებს. მაგალითად, ქართველი მუსლიმების მიმართ ხშირია განცხადებები პოლიტიკური ჯგუფების წარმომადგენლების მხრიდან სხვა ქვეყნის კონტექსტში ხსენება, ან ის, რომ თქვენც ამ ქვეყნის მოქალაქეები ხართ, თქვენც ამ ქვეყნის ნაწილები და ძმები და დები ხართ. რაც ხშირ შემთხვევაში არათუ აღვივებს ნდობას, არამედ პირიქით უფრო ხელს უწყობს იმ ნარატივებს და იმ დღის წესრიგს, რასაც ხშირ შემთხვევაში სახელისუფლებო პარტია ქმნის. ქართულ და მუსლიმ ადამიანებს შორის არაფერი გასაყოფი არ არის. ჩვენი ისტორიული და კულტურული მონაპოვარია ის, რომ სხვადასხვა კონფესიის ადამიანები ერთად თანავცხოვრობთ და დანაშაულია ფიქრო პოლიტიკური ჯგუფებისა, რომლებიც ჩამოდიან აჭარაში, ხვდებიან მოსახლეობას და მათ შემდგომ მედიაში წარმოდგენილ ინტერვიუებში ვერ ხედავთ იმ გამოწვევებს და ვერ ვისმენთ იმ გამოწვევებს, იმ საჭიროებებს, რაც აწუხებს მაგალითად ქართველ მუსლიმებს აჭარაში, ან თუნდაც ჩამოდიან რელიგიური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში და არ ხვდებიან კრიტიკულად განწყობილ ადამიანებს. შესაბამისად, არსებული რეალობა ხელს უწყობს იმ მოსაზრებების და იმ ხედვების გავრცელებას, რომ არ არსებობს საქართველოში ოპოზიციური პარტიები, რომლებსაც შეიძლება მხარი დაუჭირონ რელიგიურ და ეთნიკურმა უმცირესობებმა და ხშირ შემთხვევაში ისინი საერთოდ არ მიდიან არჩევნებზე, ან რეალურად ხდებიან სახელისუფლებო პარტიების მხარდამჭერები. ოცნებას მის მადა адрес და ახლას და მაგ იმედი რომ უნდა გაკეთდეს, რაც თუ არის მინუსები რა. შესაბამისად, სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ოპოზიციური პარტიები მუშაობდნენ არამხოლოდ წინა საარჩევნოდ, არამედ მათ კონდეთ მუშაობის ხანგრძლივი პერსპექტივა ერთის მხრივ, მეორეს მხრივ ისინი ხარჯავდნენ თავიანთ რესურსებს და პრიორიტეტულად განიხილავდნენ ეთნიკურ და რელიგიური ჯგუფებს და მათ საჭიროებებზე ზრუნვას და მესამე ეს უნდა აისახებოდეს რეალურად ყოველდღიურობაში, საჯარო სივრცეებში, ჩვენს ქუჩებში, ჩვენს რეგიონებში, რათა რელიგიურმა და ეთნიკურმა ჯგუფებმა რეალურად დაინახონ, რომ ამ ქვეყანაში არსებობს პოლიტიკური ჯგუფები, პოლიტიკური პარტიები, რომლებსაც შეუძლიათ შექმნან რეალურად არჩევნების შემდგომ ისეთი სახელმწიფო და ისეთი საზოგადოება, რომელიც ორიენტირებული იქნება ადამიანზე და არა იმაზე, თუ რომელი ეთნიკური თუ რელიგიური ჯგუფის წარმომადგენელია. აღარ მინდა ვიხილო, დუმარეთ მოლაპარაკე პოლიტიკური პარტიები, რომლებიც რეალურად ვერ წარმოადგენენ და არ წარმოადგენენ საზოგადოების საჭიროებებს და ამ შემთხვევაში ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების საჭიროებებს.